ჩამოვიდით საუზმეზე. და ჩემი საუზმეს შეადგენს აი ასე. თურქები შესაძლოა პრეტენზია და აუცილებლად შემოგიერთდებით. Oh, don't you dare look back. Just keep your eyes on me. I said you're holding back. She said ახლა ჩვენ მივდივართ ოქროს ქვიშებზე, უნდა გავცუროთ და გამოვცუროთ. სხვათა შორის მეგობრებო, ყველას გირჩევთ რომ წამოხვიდეთ აიანაბაზე მეგობრებთან ერთად. მეგობრებო ძალიან კარგად გაერთობით და ჩვენი დიდი რეკომენდაცია მარინას სასტუმროს. ეხლა დიანა ამ პატარა ბორს გამოართმევს ინტერვიუს, რომელიც სართულად არ საუბრობს ქართულად კი არა, თავისადაც არ აქვს დაწყებული ჯერ. ცხენია, რა სიტყვით საქართველოს მომავალს? ცხენია. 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 Help me! დაახლოებით 30 წუთი დაგვჭირდა ჩვენი სასტუმროდან ამ სანაპიროზე მოსასვლელად. შევიარეთ Starbucks-ში, ყავა დავდეთ და ცოტა ენერგიები მოვიკრიბეთ და უკვე წავედით ულამაზეს სანაპიროზე, რომელსაც აუცილებლად ნახავთ. ნავი ვიქირავეთ, შუა ზღვაში გავედით და თითქოს ყველაფერი კარგად დაიწყო, მაგრამ რაც უფრო სიღრმეში შევდიოდით, მით უფრო ხვდებოდი, რომ პანიკები მეწყებოდა, თავიდან ძალიან ბედნიერი ვიყავი და აი აქ უკვე დამეტყო, რაც მჭირდა. ბევრი ვიდეო ვერ გადავიღე, რადგან ტელეფონით დამიჯდა და გამეთიშა, მაგრამ რაც გადავიღე, მოდი ერთად ნახოთ. this woman is my destiny. She said, ooh, shut up and dance with me. ანუ ყველაფერი კარგად იყო იმ დეტალის გარდა. რა საკეთებდა? მოდი გვანც ერთად. მოდი. ერთი ტალღა და მარიამი. ერთი ტალღა და მარიამი. და ასე გზდება მანამ სანამ ნავი არ გასწორდება და ნავი არ გასწორდება, იმიტომ რომ ტალღებია, ხვდებით და თემი გზა მე და გვაცა ვართ ასე. დამშვიდ და მე ეს გვიღრიარებს. ანუ შვიდად ხარ, შეიძლება გაცვლდეთ? არა, კიდე ერთხელ აღინიშნოს. მიუხედავად იმისა, რომ ეშინოდა, გავიდეთო, როგორც კი სანდრო მოატრიალებდა ნაპირისკენ. გემს? არა, შევიდეთ, არ მეშინია. ასე თან ეშინეთ. აი ჩვენი ავტობუსიც მოვიდა. 1 საათიანი ლოდინის შემდეგ ავტობუსიც მოვიდა და უკვე სასტუმროსკენ წამოვედით, რადგან საღამოსთვის გამზადებული ყავით. ვლოგის ჩაწერა დავიწყე უკვე მაკიაჟიდან, რადგან სახლშიოცა დაუბრუნდი, იმდენად დაღლილი ვიყავი, რომ დავიძინე, არც ენერგია არ მქონდა, მაგრამ მერე უკვე მუსიკებს მოვუსმინე, ცოტა ენერგიაზე მოვედი და ხასიათით თავისით მოვიდა. I'ma show you how to get it. It go right foot up, left foot slide, left foot up, right foot slide. Basically I'm saying either way we bout to slide. You can't let this one slide. 2000 shorties wanna tie the knot, yeah. 200 shooters. ხო და კაბას გავაუთავებ, გამზადებით ჩავიცვამ. და შემდეგ დაგიბრუნდებით. და განახებთ აუცილებლად ჩემს აუთფიტს და ჩემი დაკრების აუთფიტსაც და როგორი მამაძები არიან, იმასაც აუცილებლად განახებთ. დღეს მოცვია აი ეს კაბა. ეს ყარსაბამი გავიკეთე. ამ სამაჯურს მოვიხსნი, ამ სამაჯურს დავიტოვებ და გავიკეთებ ჩემს ყურის კლიპსებს. განაყური არ მაგახვედილი.
5-ჯერ მაქვს ყური გახრეტილი, 6-ჯერ, 7-ჯერ, 8-ჯერ. 8-ჯერმა შემიხორს და ხალხო რითი არ მაქვს გახრეტილი, მახათით, ნემსით, რა ვიცი, ყველაფრით რაც კი შეიძლება არსებობდეს. საყურებიც გავიკეთე. და მოკლედ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით მეგობრებო, ძალიან მეჩქარება. ყველა იყო უზომოდ დაღრილი, თუმცა კლუბში წასვლა მაინც გვინდოდა და გზაში გადავწყვიტეთ, რომ ცოტა დაგველია და მეგობრებო, უნდა დავლოთ ბეილისი და იქნება ცოტა ხასიათზე მოვიდეთ და დაგიბრუნდებით შემდეგი კადრებიდან. და როგორც იქნა, მოვახციეთ კლუბების ტერიტორიაზე, სულ აღმართით ვიარეთ და ისეთი სიცხე იყო ფაქტობრივად ჰაერი არ მოძრაობდა, ვიგუდებოდით. როდესაც უკვე მოვედით ამ კლუბების ტერიტორიაზე, ვნახეთ ის პიცა, რომელიც ამდენი ხანია გვინდოდა და რა თქმა უნდა, კლუბში შესვლის წინ მივირთვით და უკვე ვარჩევდით სად შევსულიყავით. გარედან ვაკვირდებოდით კლუბების სიტუაციას და ვარჩევდით სად შევსულიყავით და საბოლოოდ გადავწყვიტეთ, რომ ამ კლუბში შევსულიყავით და რიგიც არ მოგვიწია საბედნიეროდ. საკმაოდ კარგად გავერთეთ, ბევრიც დავლიეთ და კარგადაც ვიცეკვეთ. და როგორ ჩაივლიდა დღე, თუ სისულელეებში ფულს არ დავხარჯავდით. ტაქსი გამოვიძახეთ და სასტუმროშიც უზომოდ დაღლილები წავედით. მეორე დღეც ასე დასრულდა. საკმაოდ სასიამოვნოდ და ახლა მაკიაჟ მოვიშორებ, დავიწყებ და უკვე ხვალინდელი დღიდან შემოგიერთდებით.